Ruset Ucrainis omis mimdinare obis ponze, usaptkhoveba da tavdatsva, globalur donaze umishnovane sakitkhebat rcheba, kveqnis tavdatsviti shesadzlebulobebi, kveqnis tavdatsviti shesadzlebulobebis gamsazvrel, gamsazvrel dziritadi faktorebi aris იცით უკვე ბიუჯეტი, სამხედროთა და რეზერვის რაოდენობა, ტექნიკური და ტექნოლოგიური შესაძლებლობები, მომზადების დონე, საბრძოლო არსენალი, ბუნებრივი რესურსები. Გუშინ სამხედრო რეიტინგის წარმოდგენისას ერთ-ერთი გავრცელებული ვერსიათაგანი შემოგთავაზეთ, იმ დათქმით, რომ სამხედრო სიძლიერის შეფასების რამდენიმე კრიტერიუმი არსებობს ქვეყნებთან მიმართებით. Მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ობიექტური ფაქტორების გათვალისწინებით მსოფლიოში ყველაზე ძლიერი და ძვირადღირებული შეიარაღებული ძალები ცალსახად ამერიკის შეერთებულ შტატებს ყავს. შეერთებული შტატების ყოველწლიური ბიუჯეტი 7.78 მილიარდ დოლარს შეადგენს, რაც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 3.7%-ია. შეერთებული შტატების სამხედრო არსენალი იტევს 9000-მდე ტანკს, 14000 თვითმფრინავს, 72 წყალქვეშა ნავს და ათავიამზიც. ქვეყნის აქტიური სამხედრო პერსონალის რაოდენობა კი 1.4 მილიონ სამხედრო მოსამსახურეს შეადგენს. ექსპერტების შეფასებით შეერთებული შტატების თავდაცვითი ძალები ყველაზე თანამედროვე საბრძოლო ტექნიკას და ტექნოლოგიებს ფლობენ. გარდა ამისა, ამერიკელი სამხედროები მომზადების უმაღლესი დონითაც გამოირჩევიან. Ალბათ საკითხავია, თუ ამ კრიტერიუმებით რომელი სახელმწიფო იკავებს საერთაშორისო რეიტინგში მეორე ადგილს, ხო? თავდაცვითი ბიუჯეტის მოცულობით თუ ავიღებთ, მეორე ადგილზე ცალსახად ჩინეთია. ის ყოველწლიურად 250 მილიარდ დოლარამდე ხარჯავს თავდაცვის მიმართულებით, საბრძოლო არსენალის მოცულობით კი მეორე ადგილს ცალსახად რუსეთის ფედერაცია იკავებს. 15000-ზე მეტი ტანკი, 3500-ზე მეტი თვითმფრინავი, აქტიური სამხედრო პერსონალის რაოდენობა, აქტიური რაოდენობით კი მაინც ჩინეთია პირველ ადგილზე მსოფლიოში, რადგან ჩინეთს 2.3 მილიონი აქტიური მოსამსახურე ყავს, ანუ სამხედრო, რომელიც დაკავშირებულია მუდმივად. რუსეთის სამხედრო სისტემა კი 900-900000-მდე აქტიურ პერსონალს მოიცავს თავის სამხედრო ინდუსტრიაში. აღსანიშნავია და ალბათ აქტუალურიც არის, რომ უკრაინის თავდაცვის ბიუჯეტი, მინდა იცოდეთ, რომ არის დაახლოებით 5 მილიარდი დოლარი. ესეც უკრაინის მთლიანი შიდა პროდუქტის 3%-ის ფარგლებშია და აქტიური სამხედრო პერსონალის რაოდენობა უკრაინაში 250000-ია. ანუ უკრაინელები დაახლოებით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის უხეშად 90%-ს ჯამურად მხოლოდ თავდაცვის უნარიანობაზე ხარჯავენ. აი ამ ვერსიით ქვეყნების რეიტინგი სამხედრო ბიუჯეტების მიხედვით შემდეგნაირად გამოიყურება, რაც მინდა რომ საქმეინ დილის მაყურებელმა იცოდეს. შეერთებული შტატები არის ბიუჯეტის მიხედვით პირველ ადგილზე, მას მოყვება ჩინეთი. ამ ორი ქვეყნის ბიუჯეტები გითხარით, 7.78 და 2.52. მესამე ადგილზე ინდოეთია 72 მილიარდით და მხოლოდ მეოთხეზე გამოდის აქ რუსეთი, რომელიც ხარჯავს 61 მილიარდ დოლარს, მაგრამ ეს მისი მთლიანი შიდა პროდუქტის 4.3%-ია. მას უკვე მოყვება გაერთიანებული სამეფო, რომელსაც ჩვენმა გრაფიკოსმა რატომ ყავს ამერიკის დროშა დაადო, საუდის არაბეთი, გერმანია, საფრანგეთი და იაპონია. იაპონია დაახლოებით 59 მილიარდს ხარჯავს ამ ყველაფერზე, ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის 1% და ათეულს კრავს სამხრეთ კორეა, რომელიც ხარჯავს 45 მილიარდს აი ამ თავდაცვის მიმართულებით. Global Firepower-ის ინდექსი, რომელიც საბრძოლო იარაღის რაოდენობას, შეიარაღების მრავალფეროვნებას, ბუნებრივ რესურსებს და სამხედროების რაოდენობას ითვალისწინებს, რუსეთის და ჩინეთის სამხედრო ძალების შესაძლებლობებს თითქმის ერთნაირად აფასებს. და მათ სარეიტინგო ქულებს შორის, მინდა გითხრათ, რასაც ჩავხედეთ, არის ძალიან მინიმალური სხვაობა. ამიტომ ამ ორი ქვეყნის, ასე ვთქვათ, თუ გამოურიცხავთ, რა თქმა უნდა, აქტიურ სამხედრო პერსონალს, ჩინეთს ეს აქვს დაახლოებით სამჯერ მეტი, ვიდრე რუსეთს,
tu rusesc Australia, tăi Sanpedro musam să pori activuri, cine ce garantire bula te sări sori milioane, beti sori milion, să măsii atasi, dar nici nu strâm titmis sam la chevar germete, Sanpedro musam să pori gaus, cine ce vrea rusesc Federației. Carcivatul în Ucraina și șeciulis gamo, da sau leti rusețe, dați se boli sancție biscapartoi, asta rusețe energeticul sectorului șezguduas, upromitat, upromitat Gegmos, magra mama se oba și arabului în autocompanie, Saudi Aramco, Sahmasrulebel, directorul Esamin Naseria, Ucraina și Mimdinare, tragicul imoule nebi, globalul energocrizis, schide upromitat amza preps, Arnișul și Sahep, Amin Naserma, industria și spismitul în conferinția de Isa Obra. Misim osmeni sa aminaseri energopolitikis globaluri tsulebebis perspektiva ze saobrobs da aghnishnas rom Ukrainashi arsebuli krizi galko unishnebs am procesis shesakheb ukve izleva anu krizistan krizis garmavebaze naftobisa da gazis industriashi shemtsirebuli industri investitsiebis paralelurat chvens industriaze motkhona izrdeba rats tsarmoebis gazrdisken kuibitsgebs აღნიშნავს საუდი არამკოს დირექტორი და იქვე ამბობს რომ ნავთობის მიწოდების დეფიციტი შესამსუბუქებლად უხრებლად და ჩვენს ხელთ არსებული ბერკეტების შეზღუდულია. ყველაზე ეფექტური ამოცემულობაში მსოფლიო მოთხოვნის 2% მოპოვება, ანუ დაახლოებით 2 მილიარდი ბარელის წარმოება აცხადებს ამ ინასერი. Ну, მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი კომპანიის დირექტორის სიტყვები თუ შესრულდა და საუდელებს ნამდვილად ეთქვით სიტყვა ნავთობის ფასის საბოლოო ფორმირებაზე. Მოკლედ, ეს სიტყვა შედარებით მოკლედ რომ გადმოგცეთ, ჩემი თარგმანით ნიშნავს შემდეგს, რომ ნავთობის მოპოვება მსოფლიოში გაიზრდება. Რაც ნიშნავს, რომ ნავთობზე გლობალურად ფასი აუცილებლად დაიწყებს კლებას. ნავთობზე ფასის კლება ცხადია შედარებით ასზე მოიყვანს მსოფლიო ფასებსაც. Am მიმართულებით, ანუ საბოლოო ჯამში ინფლაციასაც, ну, ეგ ფიქსირად არ მოხდება, მაგრამ პოზიტიურად იმოქმედებს სრულიად არაადეკვატურად გაფრენილ ფასებს. ნავთობის მოპოვების ზრდა ასზე ვერ მოიყვანს და მინდა გითხრათ, ვერც გონში ჩააგდებს რუსეთის ფედერაციის მართველობას, თუმცა თუ მოხდება სასწაული და მაგალითად ნავთობის ფასი გააგრძელებს სწრაფკლებას, როგორც ეს აქვს ჩაფიქრებული ბაიდენს და ჯოზეფ ბაიდენს და მის ადმინისტრაციას ორთავე მინდა გითხრათ ძალიან კარგად ერკვევიან ანუ პრეზიდენტი ბაიდენის და მისი ადმინისტრაციის წევრები ნავთობის ინდუსტრიის პერიპეტიებში მაშინ ჩვენ მივიღებთ იმას რომ აი ამ ბოროტების და ბავშვების სიცოცხლის ხელყოფი ტირანია მიიღებს საკმაოდ სერიოზულ დარტყმას ერთ-ერთ თავის ყველაზე ძირითად ფინანსურ არტერიაზე რომელიც ბუნებრივი აირის გარდა უკავშირდება ნავთობიდან ყველაზე მაღალ შემოსავლებს. Ანუ ის რაც ყველაზე მეტად უწევს ფულს რუსეთის ფედერაციას. Მე ვთვლი რომ ამ ინასერის განცხადებაც ამისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი იყო და მე ვიტყოდი ისტორიული ნაბიჯი, როცა შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ ვარი განაცხადა რუსული გაზისა და ნავთობის იმპორტზე. Ამ გადაწყვეტილების მოსმენისას ბაიდენის შემხედარეს ამდილად წარსული დიდება და ჭეშმარიტი მსოფლიო ლიდერები გამახსენდა, რომელთა შეთანხმებას და საქმესაც ყოველთვის ჰქონდა ფასი და არა თანამედროვე ავანტიურისტები პოლიტიკაში, რომელთა დიდი ნაწილი ჩემი აზრით ქარის გაუპატიურებით არის დაკავებული. Ყოველდღიურად. Დიახ, შეერთებულმა შტატებმა რუსეთიდან ნავთობისა და გაზის იმპორტი აკრძალა, ევროკომისიამ კი ახალი სამოქმედო გეგმა წარადგინა, რომელიც რუსეთზე ევროკავშირის ენერგოდამოკიდებულების შემცირებას ისახავს მიზნად. გეგმა არის სახელწოდებით REPowerEU, ევროკავშირის მომარაგების წყაროების დივერსიფიცირებაზეა საუბარი, განახლებადი ენერგიის წყაროების განვითარებაზე. ევროკომისიის ვარაუდით აღნიშნული გეგმით მათ ეძლევათ საშუალება, რომ მიმდინარე წლის, ანუ 2022 წლის ბოლომდე რუსულ გაზზე მოთხოვნა არც მეტი და ნაკლები 76%-ით შემცირდეს. 2030 წლამდე კი ევროკავშირი რუსეთისგან საერთოდ სრულ ენერგოდამოკიდებლობას მოიპოვებს და ეს საჯაროა, ეს გეგმა და შესაბამისად ნებისმიერ შეგიძლიათ BMG-ზე გაეცნო. Ნედლი ნავთობის იმპორტის მიმართულებით ამჟამად ევროკავშირი
რუსეთზე დამოკიდებულებით კლავ საკმაოდ მაღალია. Იმპორტირებული ნავთობის ნახეთ, საერთო მოცულობის 27% კლავ რუსეთის ფედერაციაზე მოდის, 9% არის ერაყზე, 8% არის წარმოდგენილი მდიდარი და შეძლებული ნორვეგია, ასევე შეერთებული შტატებიც. Analogiuri raudinova, da, hoibit modis, Nigeria, zeta, Saudi, Arabece, da, nișnulovania, nișnut, Eurocaușir, spis, azaheti factori. Ano, șuidna hevari procente, romelic, romasac, azaheti, holoc li urat, acotis, nedlin autobus, ahit Eurocaușir. Ajam Eurocaușir, samokmedo, gegni, susti, detalebi, autobus mimartulebi, tam șef, ho, șiupe. Didi Albatovit, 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 Didi Finalist autobus globaluri rezervebis avangarci, anu liderebi, ქვეყნების მიხედვით. Da, vin plops, polaze met autobus, am planetaze. Nu, aruit cu argauțim sa idum, tu getui Trump, Irulat Guze, Venezuela, Roma s-a stit, mi s-a mase miliardi barelis rezervebiac, Meoriat Guze, modi Saudi Sarabeti, Sakma o seriozului poziție biac, Canadas, da, imitomansaris, Sakma o tamami, macioris, energo, მატარებლების სანქციების მიმართულებით რუსეთთან დაკავშირებით და მას მოყვება უკვე 157 მილიარდი ბარელი ირანი და ერაყი 153 მილიარდი ბარელით. Მერე უკვე მოდის შესაბამისად კუვეითი, არაბთა გაერთიანებული საემიროები, თავად რუსეთის ფედერაცია, ლიბია და ამათეუს კრავს ნიგერია. შეერთებული შტატები მე-11 ადგილზეა. Რომელსაც მოყვება უკვე ყაზახეთი, კატარი, ჩინეთი და ბრაზილია. Აი ეს არის ის რეზერვები, რომელიც ოფიციალურად აღრიცხულია და შესაბამისი რეიტინგი Forbes-მაც წარმოადგინა, რომელსაც შეგიძლიათ გადახედოთ ნებისმიერ დროს ჩვენს ვებგვერდზე. Გასული კვირა განსაკუთრებით დატვირთული და დაძაბული აღმოჩნდა და მიმდინარე გეოპოლიტიკურმა სიტუაციამ გავლენა ასევე მწვანე energiei განვითარებაზეც მოახდინა. Ბევრი მიიჩნევს, რომ რუსეთის ენერგეტიკაზე დამოკიდებული ევროპა უკრაინაში აი ამ ატეხილი ომის შემდგომ, რომელიც ორ კვირაზე მეტია გრძელდება, ევროპა უფრო სწრაფი ტემპით შეეცდება, რომ რუსული გაზიდან თავი დააღწიოს და ამის ერთ-ერთი მაგალითი თავად გერმანია, რომელმაც რუსული აგრესიის შემდგომ განახლებადი ენერგიის წარმოება დააჩქარა. Ამჟამად გერმანიის ეკონომიკის მინისტრი განახლებადი ენერგიის წყაროების შესახებ პარლამენტში კანონპროექტის მიღებას და ამ პროცედურების დაჩქარებას ითხოვს და 2022 წლის 1 ივლისისთვის ძალაში კანონმდებლობისგან, ბუნდესტაგის კანონმდებლობისგან ითხოვს, რომ უკვე შევიდეს ეს ყველაფერი. ეკონომიკის მინისტრმა და ასევე მწვანეების ლიდერმა რობერტა ჰაბეკმა რუსულ წიაღისეულ საწოლზე დამოკიდებულების შემცირების მთავარი არაღა სწორედ განახლებად ენერგიაზე დაჩქარებული გადასვლა დაასახელა. განსახილველი კანონპროექტის მიხედვით გერმანია არსებული 5 გიგავატიდან 2028 წლისთვის 20 გიგავატამდე გაზდის მზის ტენდერებს და აი ამ დონეს 2035 წლამდე შეინარჩუნებს. ხმელეთზე ქარის ენერგიისთვის ტენდერის მოცულობაც ყოველწლიურად 2027 წლამდე 10 გიგავატამდე გაიზრდება და ასევე აი ამ მოცულობით მინიმუმ შენარჩუნდება 2035 წლამდე. ეს არის გერმანიის ცალკე აღებული გეგმა ენერგო დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. Ford Motor Company, General Electric და კომპანია Xerox იმ 90-ზე მეტ კომპანიას შორის არიან, რომლებმაც გასულ კვირაში კომპენსაციის გამოყენების გარეშე ნახშირბადის ემისიის შემცირების პირობა დადეს. ორგანიზაციები 2030 წლამდე გამონაბოლქს 50% შეამცირებენ. კომპანიების ამბიციური მიზანია შეერთებული შტატების ენერგეტიკის დეპარტამენტის მიერ დაანონსებული პროგრამის Better Climate Change Challenge, ესე ქვია პროგრამას. გარემოს დახმარების გარდა ახალი ინიციატივით კომპანიები შეძლებენ ფულის დაზოგვას ინოვაციების და ახალი
მიმართულებების განვითარებას. Ford Motor Company პირველი ავტომწარმოებელი გახდა, რომელიც Better Climate Challenge-ის პროგრამას შეუერთდა. Საავტომობილო კომპანიამ ემისიების შემცირების პირობა სამომავლოდაც შესაბამისად დადო და ესეც გათვალისწინებული აქვს, როგორც აი ამ კომპანიის ერთგვარი mission statement-ი, ანუ გაცხადებული მისია უახლოესი წლებისთვის. Analogiuri მოქმედება და ვითარება ფიქსირდება, მინდა გითხრათ, ჩინური ტექნოლოგიური გიგანტის Tencent Holdings-ის ირგვლივაც, რომელმაც 2030 წლისთვის ოპერაციების და მიწოდების ჯაჭვში ნახშირ ნეიტრალიტეტის მიღწევას გეგმავს. კომპანია, რომლის ბიზნესიც სამესიჯო აპლიკაცია WeChat-თან Cloud Service-ს აერთიანებს, მიმდინარე ათწლეულში თავისი ელექტროენერგიისთვის სრულწვანე ენერგიის გამოყენების ვალდებულებას იღებს. Tencent-ის მიზანია შეამციროს ენერგიის მოხმარება გამომუშავების ერთეულზე თავის ოპერაციებში და გააძლიეროს განახლებადი ენერგიის გამოყენება. ჩინეთს სურს ნახშირ ნეიტრალური 2060 წლისთვის სრულად გახდეს, თუმცა ქვეყნის ტექნოლოგიური გიგანტები კლავ ძალიან ძლიერ დამოკიდებულ ნიშნებიან ცხადია ქვანახშირის ენერგიის გამოყენებაზე, მხოლოდ მცირე მათგანი გეგმავს სამომავლოდ განახლებად ენერგიაზე გადასვლას. მათ შორის არიან თქვენთვის კარგად ცნობილი Alibaba და Baidu, რომელიც ნულოვანი ემისიის მიღწევა ათწლეულის ბოლომდე სულ. ზოგადად, ბარემ რახან ჩინეთი ვახსენე, ხო, ჩინეთის მიერ კრიპტოვალუტის მაინინგის აკრძალვის შემდგომ ბიტკოინზე დაიწყო ეს ლაპარაკი, რომ ის ნაკლებად მწვანე გახდა. განახლებადი ენერგიის მოპოვების წილი 2020 წლის 41.6-დან გასული აგვისტოს მაჩვენებლით 25%-ამდე დაეცა და ამის მიზეზი არის ჩინური ჰიდროენერგიის გამოყენების შეწყვეტა მაღაროელების მიერ და შეერთებულ შტატებში გადასვლა მაინერებისა, სადაც მათ გაზი ენერგიის ყველაზე დიდი ნაწილი მიეწოდება ელექტროენერგიისა. კვლევარების შეფასებით, ბიტკოინი ახლა იმ რაოდენობის ნახშირბადის ემისიების გამოწვევის მიზეზია, როგორიცაც საბერძნეთი. ინდუსტრიული ჯგუფები უფრო ოპტიმისტურად არიან განწყობილნი განახლებადი ენერგიის გამოყენებასთან დაკავშირებით. ბიტკოინის მაინინგის საბჭოს შეფასებით, გლობალური მაინინგის ინდუსტრიის მდგრადი ელექტროენერგიის მიქსი დაახლოებით 59.5%-ია. აქამდე გაიზარდა და ჩინეთში ბიტკოინის მაინინგი 2021 წლის ივნისამდე ნელ-ნელა იგრძალა, რის შემდგომაც, როგორც გითხარით, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და იქვე მეზობელ ყაზახეთში გადაინაცვლა. მიიჩნევა ზოგადად მსოფლიოში, რომ მსგავსი ტიპის ცვლილებების შედეგად ბიტკოინი, როგორც გითხარით, ნაკლებად მწვანე გახდა და ბიტკოინის მაინერები კი მოგების მაქსიმალიზაციისთვის გადადიან სხვა ადგილებში, სადაც ბევრად მეტად იაფი ელექტროენერგია ხვდებათ. სპეციალიზებული კომპიუტერები, რომლებიც ამოწმებენ კრიპტო ტრანზაქციებს, დიდი რაოდენობით ელექტროენერგიას მოიხმარენ ინციტ და კრიპტომოპოვების აკრძალვამდე ნალექიან სეზონებზე მაინერები წიაღისეული საწვავიდან გამომუშავებული იაფფასიანი ელექტროენერგიიდან ისეთ პროვინციებშიც გადადიოდნენ ჩინეთში, რომლებიც ჰიდროენერგიის მოცულობით გამოირჩეოდნენ.